მშენებლობების შესახებ. ამ ბოლოს ძალიან აქტუალურია თემა საქართველოში მიმდინარე მშენებლობების შესახებ და ცენტრპოინტის თემაც. თუმცა მე მინდა უფრო კონკრეტულად მოგაწოდოთ ინფორმაცია. ალბათ თქვენთვის ყველასთვის ცნობილია, რომ 2012 წლის 5 აგვისტოდან საქართველოს პრეზიდენტის მიხეილ სააკაშვილის ხელშეწყობითა და ინიციატივით გაუქმდა საქართველოს კანონი ტექნიკური საფრთხის კონტროლის შესახებ. მას შემდეგ, რაც ეს კანონი იქნა გაუქმებული, ბუნდოვანია თუ რა ფორმით მის მიერ ხდება მშენებლობების კონტროლი საქართველოში. კონტროლი იმისა, თუ რამდენად უსაფრთხოდ მიმდინარეობს მათი მშენებლობა. მე გულისხმობ ასევე საცხოვრებელ კორპუსებსაც, და განსაკუთრებით მნიშვნელოვანია საცხოვრებელი კორპუსების თემა, ვინაიდან მრავალ სიცოცხლესთან გვაქვს კავშირი ამ შემთხვევაში. 2007-2012 წლებში განსაკუთრებით გამოიკვეთა შერჩევითი სამართალი მშენებლობების მიმართ, კონკრეტული სამშენებლო კომპანიების მიმართ. როდესაც საქართველოში მიმდინარეობდა ინდივიდუალური მშენებლობები, ამ შემთხვევაში ხელისუფლების მხრიდან ხდებოდა ხშირ შემთხვევაში ზეწოლა, ბევრი ბარიერის შექმნა იმისთვის, რომ კონკრეტულ ორგანიზაციებსა თუ პირებს დაესრულებინათ სამშენებლო სამუშაოები, და მომხდარიყო ასევე შეფერხება იყო მშენებლობების ჩაბარების დროსაც. ხშირ შემთხვევაში მათ აცვლევინებდნენ ფასადებს და მთელი რიგი პროცედურების გავლა უწევდათ მათ. თუმცა რაც შეეხება მეორე მხრივ სამშენებლო კომპანიებს, რომლის მფლობელებიც დაახლოებულები იყვნენ ხელისუფლებასთან, ამ შემთხვევაში საკითხი იდგა სულ სხვანაირად. მათ ისინი აბსოლუტურად ყოველგვარი შემოწმების გარეშე ახორციელებდნენ მშენებლობებს, არ ხდებოდა მათი თითოეული ნაბიჯის გაკონტროლება, ტექნიკური შემოწმება, ასევე ჩვენ გვაქვს საფუძვლიანი ეჭვი, რომ ახლადაშენებული შენობების ძალიან დიდი ნაწილი არის აშენებული მთელი რიგი დარღვევებით და არ აკმაყოფილებს მშენებლობის სტანდარტებს. კონკრეტულად შენობა დასრულებული ექსპლუატაციაში მიღებული საცხოვრებელი კორპუსების გარკვეული ნაწილის სიმტკიცე, მდგრადობა, საიმედოობის ხარისხი არ შეესაბამება სამშენებლო სტანდარტებს. მათზე არ ჩატარებულა, ან თუ ჩატარდა, არაჯეროვნად ჩატარდა ტექნიკური ინსპექტირება, დოკუმენტალური კონტროლი. და მე მინდა რამდენიმე ტერმინი მე მივაწოდე აქ ჟურნალისტებს, რას ნიშნავს თითოეული მათგანი, თუმცა მე ამაში დროს არ დავკარგავ და კარგი იქნება, თუ ჟურნალისტები გაეცნობით ამ ყველაფერს. ცენტრპოინტთან დაკავშირებით მოგახსენებთ, რომ მსგავსი საეჭვო გარემოებებიც იკვეთება ცენტრპოინტის მიერ აშენებული შენობების მიმართაც. ამასთან ერთად, როგორც საყოველთაო ცნობილია, და რატომ იკვეთება მსგავსი ეჭვი საყოველთაო ცნობილია, მე შეგნე ვიცოდი, რომ ამ კითხვას ჟურნალისტები დამისვამდნენ, მაგრამ შეგნებულად ჩვენმა ორგანიზაციამ გადაწყვიტა თავი შეეკავებინა კონკრეტული ობიექტების და სახელებისაგან, ვინაიდან ბატონო ჩვენ ვიკავებთ თავს კონკრეტული შენობების დასახელებისგან, ვინაიდან არსებობენ ადამიანები, რომლებიც ამ შენობებში ცხოვრობენ, არსებობენ ადამიანები, რომლებიც არ ცხოვრობენ, მაგრამ გარკვეული თანხა აქვთ გადახდილი იმისთვის, რომ მომავალში დასახლდნენ ალბათ ცენტრპოინტის მიერ აშენებულ სახლებში, და ჩვენ არ გვინდა, რომ ეს ადამიანები უხერხულ მდგომარეობაში ჩავაყენოთ ან რაიმე საფრთხის ქვეშ დავაყენოთ მათი თუნდაც. მეწაღან ჩამოვთვალე ყველა ის საფრთხე, რაც არსებობს მშენებლობებთან დაკავშირებით. ეს არის საცხოვრებელი კორპუსების გარკვეული ნაწილის სიმტკიცე, მდგრადობა, საიმედოობის ხარისხი. და მე კიდეც აღნიშნე, რომ მოგაწოდებთ ამ ტერმინების განმარტებას, თუ ძალიან გაინტერესებთ, მე ჩაგიკითხავთ, რას ნიშნავს თითოეული მათგანი. მე გავაგრძელებ, რომ ამ კომპანიის მფლობელები არიან დაკავშირებულები და ახლო მეგობრები, იყვნენ დაკავშირებულები და ახლო მეგობრები ხელისუფლების წარმომადგენლებთან, კონკრეტულად საქართველოს პრეზიდენტთან, და მათ ჰქონდათ გარანტიები, რომ თუ კი ისინი დარღვევით აშენებდნენ კონკრეტულ შენობებს და საცხოვრებელ კორპუსებს, მათ ჰქონდათ, ასე ვთქვათ, ხელშეუხებლობის გარანტია. შესაბამისად, არსებობს ძალიან ბევრი კითხვა
სწორედ ამ კომპანიასთან დაკავშირებით. სამოქალაქო ჩვენ დაამთავრებინა თუ შეიძლება და ყველაფერს მოგახსენებთ. ჩვენი ბრიფინგი მდგომარეობს იმაში, რომ ჩვენ მოუწოდოთ საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს, საქართველოს პროკურატურას, რომ გამოიძიოს არა მხოლოდ თაღლითობის კუთხით ცენტპოინტის საქმე, სისხლის სამართლის კოდექსის 184-192 მუხლის კუთხით, არამედ ამ კუთხითაც მოახდინოს გამოძიება და გამოიძიოს ყველა იმ შენობის მდგრადობა და შესაბამისობა მშენებლობის სტანდარტებთან, რომელიც მიმდინარეობდა ცენტპოინტის მიერ მთლიან წლების განმავლობაში. ეს იყო ჩვენი ბრიფინგის მიზანიც, რომ პროკურატურისთვის გვერდშია და მოგვეწოდებინა, რომ აი ამ კუთხითაც იქნებ მომხდარიყო გამოძიების დაწყება და არა მხოლოდ სისხლის სამართლის კოდექსის კონკრეტული მუხლებით. ყველა, რა თქმა უნდა, არ არის გარკვეული. რა თქმა უნდა, არ არის ყველა ბინა ასეთ მდგომარეობაში, არსებობენ ისეთი ბინების, არსებობს ისეთი მშენებლობაც, რომელიც შედება სამშენებლო სტანდარტებში, თუმცა ბევრი დიდი ნაწილი ამ შენობებისა ჩვენი ინფორმაციით სწორედ ყოველგვარი დარღვევებით მიმდინარეობდა და მე უნდა მოხდეს პირველ რიგში კომპენსირება იმ ადამიანების ზიანისა, რომლებიც იქ ცხოვრობენ და განემარტოს თუ რამდენად, რა თქმა უნდა, ეხა თუ სეისმურად ისეთ საშიშ ზონაში მდებარეობს სახლი საცხოვრებელი, რომ შეიძლება მან ელემენტარულად ხუთბალიან მიწისძვრასაც ვერ გაუძლოს, არ ვიცი, ამ შემთხვევაში უკვე ძალიან რთულ მდგომარეობასთან გვაქვს საქმე და შეიძლება თუ არა საერთოდ ამ ადამიანების მან ცხოვრება, ესეც საკითხავია, მაგრამ უნდა მოხდეს მოსახლეობის კომპენსირება. ჩვენ მიმართავთ მას შემდეგ, რაც პროკურატურა ამას გამოიძიებს, ჩვენ არ ვართ პროკურატურა, ჩვენ ვართ არასამთავრობო ორგანიზაცია, როგორც მოგეხსენებათ, და პროკურატურის გარეშე ჩვენ ვერაფერს ვერ დავასახელებთ ამ შემთხვევაში, ესე ღიად და საჯარო. ამ წუთას მიმართავ ღიად საჯარო. ოფიციალური წერილის შეტანას ვაპირებთ, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ წერილზე უფრო მნიშვნელოვანი იყო დღევანდელი მიმართვა საჯარო ტელევიზიების მეშვეობით. რა თქმა უნდა, ოფიციალურად დოკუმენტალურად მიმართა. და იქ უკვე მოხდება კონკრეტული შენობების დასახელება პროკურატურისთვის, რომ აი ამ კონკრეტულ შენობებზე თუ შეიძლება მოახდინონ. დღეს ჩვენ ვსაუბრობთ მხოლოდ ცენტპოინტზე, თუმცა ეს არ არის მხოლოდ ცენტპოინტის პრობლემა. ყველა ის კომპანია, რომელიც წლების განმავლობაში იყო დაკავშირებული ხელისუფლების მაღალ ჩინოსნებთან, იყვნენ მათი მეგობრები, ახლობლები, ნათესავები და იყვნენ, ასე ვთქვათ, მსხვილი გადამხდელები და დამფინანსებლები ნაციონალური მოძრაობის. არა მხოლოდ თბილისში, საქართველოს მასშტაბით. ჩვენ მართალია მაშინ არ არსებობდა ორგანიზაცია სამოქალაქო ჩართულობის ცენტრი, მაგრამ წარმოვადგენდით სხვა არასამთავრობო ორგანიზაციებს და წლების განმავლობაში მე შემიძლია გითხრათ, რომ 2007 წლიდან ჩვენ მქონდა კონკრეტულ მოსახლეობასთან კონტაქტი, რომლებიც საუბრობდნენ, რომ თვითონ მოსახლეობა იყო პირველ რიგში უკმაყოფილო კონკრეტული სტანდარტებით, ასევე ჰქონდა მოსახლეობასთან კომუნიკაცია, რომლებსაც არ ჩაბარდათ მშენებლობები და ეს წლების განმავლობაში მიდიოდა ეს პროცესი, უბრალოდ რატომღაც ახალმა ხელისუფლებამ და რა თქმა უნდა დარწმუნებულებით ვიყავით, რომ იქნებოდა ახალი ხელისუფლების ნება, რომ ეს საკითხი წამოეწია. წინა ხელისუფლების პირობებში ეს ადამიანები სასამართლოს მიმართავდნენ პროკურატურას, თუმცა რეაგირება არ ხდებოდა, თორემ ეს პროცესი წლებია მიმდინარეობს და ადამიანები წლებია უჩივიან კონკრეტულ კომპანიებს. უბრალოდ არ იყო ნება პროკურატურის ხელისუფლების, რომ ეს საკითხი გამხდარიყო საჯარო და გამოძიებულიყო უბრალოდ. დასჯაზე და ვინმეს პასუხისმგებლობაზე საერთოდ არ იყო ლაპარაკი.